მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ რა ხდება. ახლა დღეს უნდა ვითამაშო PUBG Mobile, TikTok live-ში გავდივავ, ვსთრიმავ PUBG-ს, ახალდაწყებული ვარ თამაში და მოკლედ ვინც არ იცით, 18 მაისს მაქვს დაბადების დღე და თუ ავედი 50000 გამომწერზე TikTok-ზე, მაშინ ოჯახის წევრები მომართმევენ PUBG Stores, ასე რომ თხოვდი აქტიურად TikTok-ზე დამაფოლოვეთ ვიდეოს, აღწერაში იქნება ლინკი TikTok-ის, PUBG-ს ID-ს, ყველაფერის, ასე რომ გთხოვთ მეგობრებო იაქტიურეთ. მოკლედ ახლა ლაივში გავალ, ვითამაშებ PUBG-ს, თქვენ ნახავთ ამ ვიდეოს, ჩავწერ და აუცილებლად გაითვალისწინებთ, რომ ახალი დაწყებული მაქვს თამაში, ჯერ დამწყები ვარ და ასე რომ შემაფასეთ ამ ხრივ, ხო ხდებით? ხო, კაი, ახლა წავალ, ბევრს არ ვილაპარაკებ. მოკლედ თუ მეგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად ვიდეო დაალაიქეთ და დააკომენტარეთ. მოკლედ ვიწყებ. I need a mag.
Watch out. Watch out. Let's go. No. Watch out. Out.